მოგესალმები ჩემო საყვარლებო, ძალიან მიხარია ყოველი ახალი შეხვედრა თქვენთან. Მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ სითბოსთვის, რომელსაც არ იშურებთ ჩემთვის. Ეს არის ნამდვილი სტიმული და მოტივაცია ჩემთვის, რომ გავაკეთო კიდევ უფრო საინტერესო და სასარგებლო ვიდეოები. Დღეს მოგიმზადეთ ვიდეო ტოსტერების დასუფთავებაზე, რომლებიც ძალიან მოკლე დროში და თან ძალისხმევის გარეშე გვიმზადებენ გემრიელობებს. Აქ გვაქვს ორი ტიპის ტოსტერი და მათი წმენდის მეთოდები განსხვავდება. Ხომ არსებობს ზოგადი რეკომენდაცია, რომ ყველაფერი უნდა ვასუფთავოთ რეგულარულად, რომ არ დაგროვდეს ჭურჭყი, არ მოგვიწიოს ხეხვა და არ დაგჭირდეს ძლიერი ქიმიური საშუალებები. Მაგრამ ტოსტერების შემთხვევაში ამ რეკომენდაციაზე განსაკუთრებით გავამახვილებ ყურადღებას, რადგანაც აქვთ რთულად მისადგომი დეტალები და შეძენიდანვე უნდა ვიზუმოთ მათზე. Რა შეიძლება მოხდეს, თუ ტოსტერს არ გავწმენდ დიდხანს? Ეს მიგვიყვანს ნამცეცების დაგროვებამდე, რომლებიც შეიძლება შემდგომში ააღდნენ და წაეკიდოთ ცეცხლი. Მიგვიყვანს ნამწვის დაგროვებამდე, ნამწვს აქვს უსიამოვნო სუნი და შეიძლება გადაედოთ თვითონ ტოსტებს. ნამცეცების დაგროვების გამო თვითონ სპირალები შეიძლება არათანაბრად გაცხელდნენ და შეიძლება სპირალები დაიწვას კიდეც. Და რა თქმა უნდა, სიბინძურაში მრავლდებიან ბაქტერიები. დავიწყოთ ამ ტოსტერით. ჩაიძრისგან განსხვავებით, მის გამაცხელებელ ნაწილებს არ აქვთ კარგი იზოლაცია და აქ არ შეიძლება არც წყლის ჩასხმა და არც ხსნარის ჩასხმა, რაც თავისთავად გვირთულებს სიტუაციას. Აბა როგორ და რით დავასუფთავოთ? პირველ რიგში უნდა გამოვაერთოთ დენის წყაროდან, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Შემდეგ გადავდივართ ნამცეცების შესაგროვებელ განყოფილებაზე. Ბევრს ჩემს მეგობარს, რომელსაც აქვს მსგავსი ტიპის ტოსტერი, არ სწოდნია ამ განყოფილების შესახებ. Კარგი არის ის, რომ შეგვიძლია მისი სრულად მოხსნა, შეგვიძლია ნიჟარაში გავრეცხოთ და კარგად ბოლომდე გაშრობის შემდეგ დავაბრუნოთ ისევ ადგილზე. Რაც შეეხება შიდა ნაწილს, აქ შემოვიფარგლებით მშრალი დასუფთავებით. Დროთა განმავლობაში ტოსტერს უჩნდება მიმწვარი ლაქები, მეტალის დეტალებშიც და კედლებზეც იჭედება და ხმება ნამცეცები. გარედანაც ხელის შეხებისგან ცხიმიანდება, ტორიანდება და ჭუჭყიც იზილება. ნამცეცების გადმოსაყრელად განმოვაყირებოთ ტოსტერი და შევანჯრიოთ. შიგნით ნამდვილი საბადო დაგხვდება. მოვიმარჯოთ სამუშაო იარაღები, აქ მაქვს გრძელი სახატავი ფუნჯი, კბილის ჟაგნისი და ჩხირი. Სწორედ ეს წვრილი ინსტრუმენტები დამეხმარება შიდა დასუფთავებაში. ძირში თუ მიმხმარია ან გაჭედილია ნამცეცი, ჩხირით ვშლი. ამ ჩხირის წვერს ასევე ვიყენებ ჭუჭყის ასაფხეკად. ფუნჯს ვიყენებ ჩამოსაფერთხად. ამ შემთხვევაში კბილის ჯაგრის იმით სჯობს, რომ ძირის გასაფერთხად უფრო მოხერხებულია. კბილის ჯაგრისი ძირს ვერ მიუდგება. ზედა ნაწილის საწმენდად შეგვიძლია რაიმე საწმენდის საშუალება გამოვიყენოთ, მაგალითად ცხიმის სპეციალური საწმენდი ან სოდის პასტა. მაგრამ შიგნით რომ არ ჩავიდეს, ასე დაკეცილი ქაღალდები ჩავდოთ. მიუხედავად ამ დამცავებისა, ხსნარს პირდაპირ მაინც არ ვასხურებთ, ტილოს დავასხამთ და ისე გავწმენთ. სოდის პასტას კი კბილის ჯაგრისით დავიტანთ. ვიყენებთ ყველა იმ იარაღს, რომელიც გვაქვს ხელის ახლოს და წვრილ ადგილებში შეღწევაში გამოგვადგება.
კედლებს და შიდა კბილანებს პირვანდელი სახე ვერ დაუბრუნეთ, აქ დარჩა შესამჩნევი ლაქები. Ну, ბუნებრივია, შეეძგუდული ვართ საწმენ საშუალებებში და ამიტომ, მაგრამ ჩვენი მიზანია მაქსიმალურად კარგად გავაკეთოთ შარი დასუფთავება. ზედა ნაწილზე ცხიმის ლაქები კარგად მოშორდა და კოეპოსიც კარგად გაიწმინდა. Дадга ეგრეთ წოდებული სენდვიჩ ტოსტერის დროც, როგორც ხედავთ, საკმაოდ დაბინძურებულია და ეხლა განვიხილოთ რა მეთოდი გვაქვს მისი წმენდისთვის. Вигებთ ჩვეულებრივ ქაღალდს და შემდეგ ბლომად დავაშხურებთ უბრალო წყალს. Შემდეგ ჩავთავთ ტოსტერს და გავაცხელებთ. Რა თქმა უნდა, იმდენი ხანი არ უნდა ჩავთოთ, რომ ქაღალდი საერთოდ გამოშრეს. Მე პირველად რომ ვცადე ეს ხრიკი, ძალიან გაოცებული დავჭი, რა კარგად დალბა ჭუჭყი. Ამავე ქაღალდით ვიწყებთ წმენდას. Საჭიროების შემთხვევაში იმეორებ მოქმედებას. Და რა თქმა უნდა, გარე ნაწილიც არ დაგვავიწყდეს. Დავასრულეთ დღევანდელი წმენდა ფუსფუსობები, კვლავაც შევხვდებით მომდევნო საინტერესო ვიდეოებში და ჩვენი მეგობრობა მომავალშიც რომ გაგრძელდეს, რა უნდა ქნათ, უნდა გამოიწეროთ ჩვენი არხი და თუ დღევანდელი ვიდეოც მოგეწონათ, დაგვილაიქეთ. მომავალ შეხვედრამდე.